მე ჩემდაწილად გავაგრძელებ მათ დარწმუნებას ამაში, რომ ეს არის აუცილებელი და უფრო ნაკლებად კინეული და ნაკლებად ზარალიანი მათთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანი აზარალებს პირველ რიგში ქართულ ოცნებას და არა ჩვენ ამ შემთხვევაში, ქართულ ოცნებას და შემდგომ ქალაქს. ეხა მახსენდება ხოლმე ერთი ანეკდოტი იყო ირაკლი აბაშიძეზე, ანეკდოტი კი არა, ნამდვილი ამბავი. თბილისის უკვე ასაკში იყო ირაკლი აბაშიძე და თბილისის დინამოს თამაშს უყურებდა და ნუ უძახის რომ მიდით ბიჭებო და მიდით ბიჭებო და პრინციპშიო ჩემი ცოლიც კი მეძახის ხარ ვამოთ ლოგინში რომ მიდი ირაკლი მაგრამ თავი აღარა მაქვს მეულა არ შეუძლია ამ ადამიანს მე მგონი მათ დავანებოთ თავი საერთოდ